Kartuli Ostemisa da halkı zaliz deputatabiz inicirebul sürülebebs mauzgeblobis kanonşi medis sarmadgelebi ehmaurebian. Jurnalistur etikis kartia şeşpotebulia mosaodneri sürülebebit da ambobs rom şesadzrebelia xelisuflebis mxridan es iqos xapangi romlis sabolo mizani media saşoalebebis tsenzura. Regionul mauzgebelta alianşi ki pikrobed rom gatsilebit sasurveli varianti ikneboda sizuruli zenis da terorizmis moçodebis gavtselebis agzalo normativuri aktit da tvit regulirebis mekanizmebit moçesrigebuli iqo da ara kanonit, tumtsa maregulirebelma komisiam ami saşoaleba mauzgeblebs ar missa. Xelisufleba ki daçkarebuli tsesit srulebebis srulebebs ganixilavs xval biuroze. Srulebit şesazrebeli gaxteba mauzgeblis tvit regulirebis organos mier miğebuli gadeçqvatilebebis komunikatsiebis maregulirebel komisiaşi საჩივრება მოუწყებლები რომლებიც სიზურული სენის და ტერორიზმისკენ მოწოდების გავრცელების აკრძალვის მოთხოვნას დაარღვევენ ჯერ გაფრთხილებას მიიღებენ ერთი წლის განმავლობაში განმეორებითი ანალოგიური დაარღვევის ჩადენის შემთხვევაში კი მათ ჯარიმა დაეკისრებათ საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია ეწინააღმდეგება ხელისუფლების მხრიდან მედიის რეგულირების მცდელობებს და ზოგადად რეგულირებას. ჩვენ გონია რომ დღევანდელ კონტექსტში და პრინციპში არამარტო დღევანდელ კონტექსტში თვით რეგულირება არის საუკეთესო გამოსავალი და არა რეგულირება. რეგულირება შეიცავს საფრთხეს განსაკუთრებით კრიტიკული მედიისთვის, რომ დღეს თუ ხვალ ხელისუფლებას ექნება ბერკეტი, რომ შეზღუდოს ის მედია, რომლის ჟურნალისტური პროდუქტიც არ მოეწონება. ხელისუფლება ცდილობს პერიოდულად რომ კრიტიკული მედია შეზღუდოს სხვადასხვა ფორმით და მედიის რეგულირებაც არის ერთ-ერთი ასეთი მცდელობა და ძალიან სახიფათო. ეს რეგულაცია ცუდი არ არის, იმიტომ რომ ტერორიზმს და სიძულვილს ენასახება და წესით ის უნდა არეგულირებდეს პრობლემურ მედიებს, რომლებიც ასევე სამწუხაროდ გვაქვს ჩვენს ქვეყანაში, მაგალითად დღეს გვაქვს არხები, რომლებიც ჰამასის ქმედებებს ისრაელში გარკვეულწილად ამართლებენ. მაგალითად ალტინფოზე გვესმის ასეთი განცხადებები და წესით ასეთი ტიპის რეგულაციები ეხება ევროპის ქვეყნებში ამგვარი ტიპის მედიებს. ჩვენთან პრაქტიკაში როგორ იმუშავებს არ ვიცით, უფრო დაცულნი ვიქნებოდით, რომ ნორმატიული აქტი შეცვლილიყო და არა მაუწყებლობის კანონი.